საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსი მეოფე იაკობის ვერიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში დღევანდელი ქადაგებისას 17 მაისს განვითარებულ მოვლენებს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა. მეოფის განცხადებით სამწუხაროა ეს ფაქტი, რაც მოხდა, თუმცა სასულიერო პირები, რომლებსაც გარკვეული სახის გადაცნობა მოუვიდათ, მზადარიან პასუხისგებლობა აიღონ როგორც ეკლესიის, ასევე საერო სამართლის წინაშე. Მოხდა სამწუხარო შემთხვევები. Ალბათ ნახავ მე ახლა მაგმასალებს გავეცნობი. Რომ როდესაც ამდენი ადამიანია მე ვახსენე რომ იქ მერე ძნელია ქრისტიანობაზე და მორალზე საუბარი მარტო და ბევრმა ადამიანურ ბუნებას ვერ გადააბიჯა და ვიღაცას ამტრეჩე მტრაჩეხედა ან შეაგინა ამ ხელის მოუქნია როგორც მითხრეს სასულიერო პირებიც იყვნენ მათ რიგებში და მე ვთხოვდი ამ სასულიერო პირებს თვითონ ყველაზე კარგად ეხსომებათ თუ რაღაც გადასტომა მოუვიდათ იმის გამო რომ ან ნერვებმა უმტკუნათ მაინც ადამიანები არიან და ეხა ვერც გავამტკუნებ და ვერც გავამართებ იგ რაც ხდებოდა ძალიან რთული რამ იყო ეკლესიაც მივიღებთ ზომებს ჩვენი კანონებით რაც ეკუთვნით და მე ვფიქრობ რომ არც საერო სამართლის წინაშე არ გაუჭირდება წარდგენა.